ორი სიტყვით რო ვთქვათ, ანუ დღევანდელი საფრთხე, ასე ვთქვათ, რას განიხილავს სახელმწიფო საფრთხეც და რატო აყოვნებს, ვთქვათ, რეგულირებას ზოგადად. ყოველ შემთხვევაში რეგულირება ცოტა ფაქიზის საკითხია და სწორედ ამიტომ აყოვნებს ეროვნული ბანკი ამ საკითხს. არ არის გასაკვირი, ცხადია, მათაც სწავლა უწევთ, მათაც ფეხის აბმა უწევთ ამ ტექნოლოგიისთვის, შესაბამისად დრო ჭირდებათ აუცილებლად, თუმცა საქართველოს ბაზარზე უკვე არიან საკმაოდ მსხვილი მოთამაშეები, თუ ვინ ჩვენ წარმოადგენლები აქედან ოქროსაწმისი, სპოტკოინი, შესაძლებელი არის ქართულ მაგალითზე შეიქმნას ქართული ხედვა ამ ტექნოლოგიის მიმართ. დავიწყე პრეზენტაციას. გაციფრულება, ერთადერთი წერტილი, რომელსაც დღეს ეხებოდნენ ბანკები. ტექნოლოგია, რომელმაც თავისით პოვა 2009 წლიდან განვითარება, საკმაოდ მიმზიდველი და საპასუხისმგებლო აღმოჩნდა ბაზარზე ბანკებისთვის. კონკურენტად გამოუჩნდა უხეშად, რომ ვთქვათ. შესაბამისად, ბანკებს მოუწიათ აქტიურად ფეხის აბმა ამ ყველაფრისთვის. აუცილებლად მინდა შევეხო, სანამ უშუალოდ ჩვენი პროდუქტის და პროექტის გაცნობაზე გადავალ, აუცილებლად მინდა შევეხო გავლილ გზას, რაც გავიარეთ ამ შემთხვევაში. ხო. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ბლოკჩეინის თაობებზე. განხილული იქნა ამ შემთხვევაში ბიტკოინი, რომელთან დაკავშირებითაც ბატონმა დავითმა საკმაოდ მრავლის მომცველად წარმოგიდგინა თავის გამოსვლაში. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ განსხვავებები წარმოდგენილ კრიპტოვალუტებს შორის. ბიტკოინი ციფრულ ოქროდ წოდებული პირველი კრიპტოვალუტა, რომელმაც საკმაოდ დიდი მასშტაბის დემონსტრირება მოახდინა იმისა, თუ რა შეუძლია ტექნოლოგიას დამოუკიდებლად გააკეთოს. ყოველგვარი მესამე პირის ჩარევის გარეშე, მესამე ავტორიტეტის ჩარევის გარეშე იფუნქციონიროს თავისით. შესაძლებლობა, რომელიც ამ შემთხვევაში ახალმა ინტერნეტმა მისცა ამ ტექნოლოგიას, კარგად და თვალნათლივ იყო წარმოდგენილი ბლოკჩეინის სახით. ბლოკჩეინის გამოყენება ამ შემთხვევაში რეალურად კრიპტოვალუტისთვის მოხდა, თუმცა ბლოკჩეინ ტექნოლოგიას აქვს საშუალება ძალიან ბევრი, ძალიან კომპლექსური და ძალიან საჭირო ტექნოლოგიები, ასე რომ ვთქვათ, გააციფრულოს და დღეს არსებული სერვისები პირდაპირ გადაიტანოს მასში. ნამდვილად არის შესაძლებელი ბიტკოინის პირველი თაობის კოინად წოდება. ეთერიუმი და ეთერიუმის პლატფორმა. ამასთან დაკავშირებითაც აუცილებლად მინდა აღვნიშნო smart კონტრაქტები და დეცენტრალიზებული აპლიკაციების სისტემა, რომელმაც რეალურად მისცა მსგავსი გაფართოების საშუალება ეთერიუმს. ნიშნულოვანია ტექნოლოგიური განვითარების თვალსაზრისით აღვნიშნოთ ის როლი, რომელიც smart კონტრაქტებმა ითამაშა ამ ყველაფერში. რეალურად ბიტკოინის მაგალითზე აუცილებლად თუ განათლებაზე მიდგა საუბარი, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ბიტკოინის მაგალითზე, როდესაც ერთი ინდივიდი ურიცხავს მეორე ადამიანს ციფრულ აქტივს, ამ შემთხვევაში ბიტკოინს, რევერსიული არ არის, ამ შემთხვევაში ეს აქტივი და საკმაოდ რთულდება მესამე ინსტიტუტის ჩარევის გარეშე ამ ყველაფრის კონტროლი. ამის მარტივი და საინტერესო გადაწყვეტა შემოგთავაზა ეთერიუმის პლატფორმამ smart კონტრაქტების გამოყენებით, შესაბამისად შესაძლებელი გახდა უფრო ფართო და მრავლის მომცველი ფართომასშტაბიანი ფიქრი ამ ტექნოლოგიის გაფართოებაზე. მესამე თაობის კოინება პირადად ჩემთვის ამ შემთხვევაში სლაიდზეც წარმოდგენილი ვინც ჰყავს, განვიხილავდი აუცილებლად IOTA-ს, Cardano-ს და EOS-ს. რატომ? ეს ჯგუფები, რომლებიც ამ კოინებზე მუშაობენ, არიან ორიენტირებული მომავალზე. ტრანზაქციის სიჩქარე, გაფართოება, რაც ამ შემთხვევაში პრობლემად ჰქონდა ეთერიუმის და ბიტკოინის მაგალითზე. ახსენა დავითმა აუცილებლად სიჩქარე ვახტანგი.
ბოდიში ზეღანაც დავითად მოგიხსენიეთ, ახსენა ვახტანგმა სიჩქარე ბიტკოინისა ერთ-ერთ შემაფერხებელ პუნქტად გაფართოება ამ შემთხვევაში, რომლის გადაჭრასაც ცდილობენ წარდგენილი ჩემთვის მესამე თაობის კოინები. ცდილობენ iOS-ის მაგალითზე 100,000 ტრანზაქციის გატარებას წამში. აქვთ ცდილობა ამ პრინციპების შემუშავებისა. ბლოკჩეინის ახალი სახე, რომელიც თუ გინდ კარდანოს მაგალითზე, იოტას მაგალითზე იყო წარმოდგენილი, გაფართოების სხვა პრინციპი, არა ჯაჭვური, არამედ ქსელური და ასე შემდეგ. საინტერესოა, რაში გვჭირდება ბლოკჩეინი ჩვენ საქართველოში. რა გამოყენება შეიძლება ჰპოვოს ამ ტექნოლოგიამ. ბანკებისთვის რეალურად ბანკებისთვის შესაძლებელია ტრანზაქციის სიჩქარე განმაპირობებელი გახდეს მათი პროდუქტის დახვეწისა. ვწუხარ რომ შეთხელდარიგები, ვწუხარ რომ დაგტოვეს ბანკის წარმომადგენლებმა ეროვნული ბანკის წარმომადგენლის ჩათვლით, იმიტომ რომ აუცილებლად საჭირო არის ამ ყველაფრის დარეგულირება, აუცილებლად საჭირო არის ამ ყველაფრისთვის ყურადღების მიქცევა იმისათვის, რომ განვითარებას როგორც მინიმუმ არ ჩამოურჩეთ. არა თუ ფეხი აუბათ. დღევანდელ ფინანსურ მდგომარეობაზე მინდა აუცილებლად ვისაუბრო საქართველოს მაგალითზე. რა მდგომარეობა გვაქვს დღეს ქვეყანაში? ქვეყანაში გვაქვს მსგავსი მდგომარეობა. რეალურად კომერციული საქმიანობა ბანკებისა საკმაოდ გამაჯერებელი აღმოჩნდა სრულიად ბაზრისთვის. სრულად იქნა ათვისებული ბაზრები სესხის თვალსაზრისით. შესაბამისად, გაჩნდა ბარიერები, რომლის გადალახვაც რეალურად მათივე გაწერილი პუნქტების გამო შეუძლებელი აღმოჩნდა ბანკებისთვის. ზუსტად ეს მომენტია, ის ფაქტორი, რაც აიძულებს ამ შემთხვევაში ბანკებს იყვნენ მეტად ლოიალურები, განახორციელონ სხვადასხვა სახის აქციები. მივესალმები VTB ბანკის აქციას, ასე რომ ვთქვათ, რომელმაც მსესხებლებს რეალურად გაუმარტივა, ორთვიანი ვადა მიეცათ ამ შემთხვევაში მსესხებლეს იმისათვის, რომ გადაფარონ დისკაუნტის საშუალებით გადაფარონ არსებული სესხები, ნამდვილად იგრძნობა სოციალური პასუხისმგებლობა, ვერაფერს ვიტყვი, მისაბაძის აქციელი არის სხვა ბანკებისთვისაც. რას ვაკეთებთ ჩვენ? ამ თემაზე გადავალ ახლა აუცილებლად. ვინ ვართ და რას ვაკეთებთ? ხო. კომპანია Luna Group-ი დაარსდა გასულ წელს. ბაზარზე შემოსვლის დღიდან Luna Group-ი ორიენტირებული იყო ციფრული ტექნოლოგიების ქართულ ფინანსურ მოდელებზე მორგებაზე. საკმაოდ რთული მაგალითი დავისახეთ მიზნად, რთული მოცემულობა. გამომდინარე იქიდან, რომ შეუძლებელია დააკავშირო ამ შემთხვევაში წარმოება, სუფთა წმინდა წარმოება ციფრულ კრიპტოვალუტებთან. საკმაოდ რთულია ათამაშო ერთმანეთთან საბირჟო პროდუქტი და ეკონომიკური წარმოება. თითქმის შეუძლებელია ამ შემთხვევაში მათი სტაბილური კავშირის გამონახვა, მაგრამ მიზანმიმართულობამ, მუდმივმა მუშაობამ, გათენებულმა ღამეებმა შესაძლებელი გახადა ამ ორი კომპონენტის გაერთიანება. რა გავაკეთეთ ჩვენ? პირველ რიგში IC coin-ი, რომელიც ბაზარზე გამოვიდა თებერვლიდან, ამ შემთხვევაში ფაბრიკაც ასეთი ატაცებული კოინების მხრიდან საკმაოდ საინტერესო ფაქტია, რომ დავსტარტეთ ამ შემთხვევაში იქ კოინების წარდგენა, ტრენდად ჩამოყალიბდა, რომ ნებისმიერი ICO აუცილებლად იქ უნდა გავიდეს და ასე შემდეგ. საკმაოდ პოპულარული ადგილი გახდა დასტარტვისთვის, ასე რომ ვთქვათ, რა გავაკეთეთ ჩვენ? IC coin-ი ემისიით 250 მილიონი გამოვიდა ბაზარზე. მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ სოციალური პასუხისმგებლობის საკითხი, რომელსაც ყურადღებით ვუყურებთ. რეალურად საქართველოში რამდენმა ვიცით, როგორ არის შესაძლებელი თუ გინდ ბიტკოინის შეძენა. პირველი ალტერნატივა, რაც გვახსენდება ამ შემთხვევაში Liberty Bank-ის მაგალითზე, იმანის ჩართულობით და ასე შემდეგ. ერთადერთი წყარო. თუმცა არ არის რეალურად ტექნიკურად ერთადერთი წყარო ამ შემთხვევაში მსგავსი ციფრული აქტივის შეძენისა თუ გინდ საბანკო მხარე, რომელმაც აითვისა ეს ტექნოლოგია. ტექნოლოგიაზე მეტად ვიტყოდი, ტექნოლოგიის განვითარება
განვითარებას შეხედა და ამის საშუალებით მან დაიწყო უბრალოდ ათვისება იმოცემულობისა, რომლის ათვისებაც შეუძლია ნებისმიერს. IC coin-ი წარმოადგენილია ბაზარზე ემისიით 250 მილიონი. ჩვენ ამ შემთხვევაში არ ვიყენებთ მაინერებს ტრანზაქციის დასადასტურებლად, რაც ცხადია გავლილი მაგალითების საფუძველზე იქნა გადაწყვეტილი. სისტემას არ ვიყენებთ, proof of work, რაც გულისხმობს მაინერის ჩართულობას ამ შემთხვევაში ტრანზაქციის დასადასტურებლად. რეალურად საინტერესო იყო ბიტკოინის მაგალითზე ამ სისტემის გამოყენება, როდესაც გინდა რაღაცამ თავისით განავითაროს თავისით პოვოს განვითარება და ხალხმა აიტაცოს, მარტივია იპოვო მსგავსი საშუალება, მომხმარებელს ტრანზაქციის დასადასტურებლად შეაერთებინო მაინერი, რომელიც ელექტროენერგიას მოიხმარს, არის ქსელში ჩართული, რეალურად თვითღირებულებაც მაღალი აქვს. რატომ უნდა შეაერთოს ნებისმიერმა ჩვენგანმა მაინერი, რატომ უნდა ჩართოს სისტემაში? იმიტომ რომ მიიღოს ბიტკოინი, რომელიც ამ შემთხვევაში საკმაოდ ნდობით სარგებლობს და შესაბამისად მისი ფასიც შეგვიძლია შევხედოთ კი იცვლება, დრამატულად იცვლება ხშირად, მაგრამ სტაბილურად მაღალია. ჩვენ ავირჩიეთ POS პრინციპი, proof of work, იმისათვის, რომ ჩვენი გეგმა რეალურად მარტივად და სწრაფად გამგვეხორციელებინა. როდესაც ლუნა ჯგუფი ბაზარზე პირველად შემოვიდა, ის ორიენტირებული იყო ბაზრის აუთვისებელი ნაწილების ათვისებაზე, ასე რომ ვთქვათ. კაპიტალური ბაზარი, სადაც საკმაოდ დიდი პრობლემა გვაქვს ქვეყნის მასშტაბით სრულად. არ არსებობს საქართველოში კაპიტალის ბაზარი, არა თუ ცუდი ფორმით, არამედ საერთოდ არ არსებობს. ამის არგუმენტად რეალურად ბევრი სტატისტიკის მოყვანა შეგვიძლია შევადაროთ ერთმანეთს მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელში ბანკების მოგება და წარმოების მაჩვენებელი, რაც ცხადყოფს რეალურად საქართველოში არსებულ ეკონომიკურ მდგომარეობას. კარგია ბანკები, როდესაც ფეხს უბამენ წარმოადგენენ ტექნოლოგიებს, გრძნობენ კონკურენციას და შესაბამისად ხვეწავენ თავიანთ პროდუქტს, მაგრამ რეალურად მოსახლეობას გაპროცენტების გამო საკმაოდ დიდი პრობლემები შეექმნა. აუდიტორია, რომელსაც ამ შემთხვევაში ჩვენ ვითვისებთ, არის ქართული მოსახლეობა, შესაბამისად სოციალურ პასუხისმგებლობას ხშირად ვეხები, მაგრამ აქაც კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, დაწყებული ჩვენი ვებსაიტიდან დამთავრებული ჩვენი white paper-ით სამ ენაში იყო წარმოდგენილი, ძირითადად ინგლისურად, რუსულად და ქართულად. რატომ გაკეთდა ეს? საქართველოში ინვესტორებზე მეტად მაძიებლებისა და კრიტიკოსების რაოდენობა ყავს მოსახლეობაში უმეტესობა. საკმაოდ დიდი კრიტიკა მოყვა ჩვენს white papers, იმიტომ რომ რეალურად ხელმისაწვდომი გახდა ქართული მომხმარებლისთვის, არ იყო ენობრივი შეზღუდვა ამ შემთხვევაში და პირდაპირ გავაცანით, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი პროდუქტი ქართულ მომხმარებელს. საკმაოდ დიდი კრიტიკა მოყვა გამომდინარე იქიდან, რომ მოსახლეობაში ცნობიერება კრიპტოვალუტების მიმართულებით, ბლოკჩეინის მიმართულებით საკმაოდ დაბალია. შესაბამისად არაარგუმენტირებული, მაგრამ ინტერესით გამოწვეული კრიტიკის მიმართ გამკლავება გვიწევდა დრო და დრო. რა გავხადეთ შესაძლებელი ჩვენს პლატფორმაზე? გამოვუშვით IC coin-ი, არსებული კრიპტოვალუტა, რომელიც ცხადია ICO-ს ატარებს, ICO-ს პრინციპითაა, ამ შემთხვევაში სამ ეტაპად არის ჩვენი ICO დაყოფილი, მეორე ეტაპით, პირველი და მეორე ეტაპი წარმატებით დავასრულეთ. მოხარული ვარ, რომ საკმაოდ დიდი ინტერესი მოყვა საზოგადოების მხრიდან ჩვენ საქმიანობას. მოხარული ვარ იმის გამოც, რომ ათასობით ადამიანმა არა მხოლოდ ლოკალურად, არამედ გლობალურად გამოუცხადა ICO-ს პლატფორმას ნდობა. ძირითადი მიზეზი იმისა, რის გამოც ჩვენი კოინი ამ შემთხვევაში ღირებულია, არის საინვესტიციო პლატფორმა. საინვესტიციო პლატფორმა, რომელიც IC coin-თან ერთად შეიქმნა, იმისათვის, რომ ნამდვილი წარმოება დაეკავშირებინა საბირჟო პროდუქტთან. საინტერესო მოცემულობაა, მინდა
გიჩვენოთ სქემა აუცილებლად საინტერესო მოცემულობა გვაქვს ამ შემთხვევაში კაპიტალის ბაზარზე საკმაოდ მსხვილ მოთამაშეს ვაჩენთ საინვესტიციო პლატფორმის შემოთავაზებით მომხმარებლისთვის საინვესტიციო პლატფორმა რომელიც საბოლოო ჯამში გახდება საკმაოდ დიდი ბაზა დასაფინანსებელი პროექტებისა რომლებიც გლობალური თვალსაზრისით გლობალურად მოიზიდავენ ინვესტიციას. შესაძლებლობა ამ შემთხვევაში გლობალური ინვესტიციის მოზიდვისა ზუსტად ამ ციფრული ტექნოლოგიით იქნა უზრუნველყოფილი, ხოლო მეორე ნაწილი, რომელსაც ვუკავშირებთ ჩვენ კრიპტოვალუტას, არის სუფთა წარმოება. საინტერესოა სრულიად გლობალური ბაზრისთვის მსგავსი პროდუქტი, ვინაიდან ანალოგები რამოდენიმე მოეძებნება, რამოდენიმე მცირე მასშტაბიანი ასე რომ ვთქვათ, პროექტები, რომლებიც ბაზარზე იყვნენ წარმოდგენილი მსგავსი პრინციპით, დაფინანსების თვალსაზრისით გულისხმობ, საკმაოდ მსხვილი შესაძლებლობა უჩნდება საქართველოში ნებისმიერ ბიზნეს პროექტის ავტორს, ნებისმიერ ბიზნეს იდეის მატარებელ პიროვნებას იმისა, რომ გლობალურად გაიტანოს თავისი იდეა და გლობალურად მოიხვეჭოს დაფინანსება. IC coin-ის გამოყენებით ცხადია. ამ სისტემის შემუშავებისას მუშაობდით იურიდიულ მხარეზე, მუშაობდით რეგულაციებზე, მუშაობდით ტექნიკურ მხარეზე. საკმაოდ გართულებული იყო იდეალური მოდელის შექმნა, რომელიც ამ შემთხვევაში არც მწვავედს დაწვავდა და არც შამფურს. მაგრამ შესაძლებელი გახდა მსგავსი მოდელის შემუშავება და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმატება ჩვენი კომპანიისთვის სწორედ ეს არის. ახალი ხაზების გაჩენა გლობალური ინვესტიციების სახით ლოკალური ბიზნესებისთვის. დღეისათვის ქართულ კომერციულ ბანკებს არ გაჩნიათ ალტერნატივა. არ ყავთ ალტერნატივა, რაც კომერციული კაპიტალის ბაზრის არარსებობით არის განპირობებული. კაპიტალის ბაზარი, რომელიც საქართველოში არამცდუ განუვითარებელი, არამედ არარსებულია, საკმაოდ მტკივნეული თემაა ნებისმიერი ჯანსაღად მოაზროვნე ეკონომისტისთვის. და რატომ? ქართულ კომერციულ ბანკებს არ ქონიათ შეხება განვითარებულ კაპიტალურ ბაზართან. შესაბამისად, ნებისმიერი ახალი წამოწყება აუცილებლად ასოცირდება კონკურენციასთან. რამდენი ვფლობთ, ვინც დავრჩით ამ შემთხვევაში აუდიტორიაში, რამდენი ვფლობთ ფასიან ქაღალდებს? არა, ძალიან გვიჭირს ამ შემთხვევაში, ზუსტად ეს არის მტკივნეული მომენტი ჩვენთვისაც, სწორედ ფასიანი ქაღალდების ბაზარი, რომელიც საკმაოდ დიდი ქვედაზღვარით ხასიათდება ჩვენი ქვეყნის მაგალითზე, მაღალი თანხობრივი თვალსაზრისით გულისხმობ ცხადია, საკმაოდ დიდ პრობლემებს ქმნის ბიზნესების რეალური განვითარებისთვის. კარგია, ბანკებს საკმაოდ დიდი მოგება აქვს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმაც აღნიშნა, რომ სატირალი მაშინ გვექნება, როდესაც ბანკებს მოგება არ ექნება, მაგრამ ჩემთვის პირადად რეალურად ეროვნული ბანკი მსოფლიოს სხვა ქვეყნების მაგალითზე აუცილებლად უნდა იყოს მარეგულირებელი კომერციული ბანკებისთვის და არა კაპიტალის ბაზრისთვის. კაპიტალის ბაზარში ეროვნული ბანკის მსგავსი ჩართულობა რეალურად ფასიან ქაღალდებს დღეს ვინც მოგაწოდებს არის ძირითადად ეროვნული ბანკი. ეროვნული ბანკი გვთავაზობს საკმაოდ მაღალი ქვედა ზღვარით ფასიან ქაღალდებს, შესაბამისად შეუძლებელი ხდება ნებისმიერი ინდივიდისათვის მისი შეძენა. რატომ? საკმაოდ სწრაფი განვითარების საშუალებას მოგცემს ჩვენ ქვეყანაში ფასიანი ქაღალდების გამარტივებული მოდელის შემუშავება, რასაც ჩვენ პლატფორმაში ამ შემთხვევაში ეტაპობრივად ვუზრუნველყოფთ. ჩვენს პლატფორმაზე აუცილებლად ჩაეშვება დიდი რაოდენობით პროექტები, აუცილებლად გაჩნდება შესაძლებლობა იმისა, რომ გამოვიდეს ჩვენს პლატფორმაზე ტოკენები, აუცილებლად გახდება ექნება პროცესს მზარდი ტემპები, აუცილებლად გაფართოვდება მაქსიმალურად მნიშვნელოვანი კომპონენტები ამ ყველაფერთან ერთად მინდა აღვნიშნო არის ის, რომ რეალურად IC coins არა მხოლოდ კაპიტალური ბაზრის ათვისებას სურს, არამედ სურს
გადახდის სისტემებზე ადაპტირება. გადახდის სისტემებზე ადაპტირებაზეც მუდმივად მიმდინარეობს მუშაობა, მუშაობს იურიდიული მხარე, მუშაობს ტექნიკური მხარე, მუშაობს ბიზნეს მხარე და სრულად ცდილობთ ავითვისოთ ბაზარი. აუცილებელია საქართველოს ბაზარზე არსებული მოთხოვნა შესაბამისი მიწოდებით იყოს უზრუნველყოფილი. სწორედ ამის მუდმივი კვლევა, მუდმივი ანალიზი მიმდინარეობს ჩვენ კომპანიაში. შესაბამისად მუშავდება ყველა სქემა და შესაბამისად ვიქცევით ჩვენს. მადლობა მინდა გადაგიხადოთ და შეკითხვები თუ გაქვთ. სიამოვნებით მოგესალმებით. თქვენ ახსენეთ იურიდიული მხარე მუშაობის. მაინტერესებს რა ტიპის სამუშაო გასწიეთ, ან რომელი საჯარო დაწესებულებასთან თუ იყო კონსულტაციები ამასთან დაკავშირებით? საკმაოდ საინტერესო შეკითხვაა. ჩვენ გვყავს იურისტების საკმაოდ დიდი რაოდენობით იურისტები კომპანიაში, რომლებიც მუდმივად მუშაობენ რეგულაციებთან მიმართებაში. აუცილებლად იტყვის IC-Coin-ი, IC საინვესტიციო პლატფორმა თავის სიტყვას, როდესაც დღის წესრიგში მოვა ამ ყველაფრის კრიპტოვალუტების, ბლოკჩეინის და ახალ ტექნოლოგიების დარეგულირება. მზადყოფნა ამისი მომენტალურად გვაქვს აუცილებლად, შესაბამისად ნებისმიერი სიახლე, რომელსაც ავითვისებთ, ადაპტირებას მოვახდენთ ბაზარზე, სრულად არის გამართული ბიზნეს თვალსაზრისით, იურიდიული თვალსაზრისით და ტექნიკური თვალსაზრისით. მუდმივად გვაქვს მზადყოფნა იმისა, რომ რეგულატორი ამ შემთხვევაში წარმოადგენელი ვინც იქნება თუ გინდ ეროვნული ბანკის მაგალითზე გვაქვს მზადყოფნა იმისა, რომ ყველასთან ვითანამშრომლოთ, ჩვენი აზრი, ჩვენი გამოცდილება გაუზიაროთ და შევთავაზოთ ქართულ ბაზარზე მორგებული ალტერნატივები. იმასთან დაკავშირებით თუ როგორ შეიძლება ასე ვთქვათ დაჩქარდეს ადაპტირება იგივე ბლოკჩეინ ტექნოლოგიის, იგივე ვთქვათ რეგულაციასთან დაკავშირებული პრობლემების გადაწყვეტის ჩვენ ვფიქრობთ მეტი დისკუსიით. ჩვენ ვქნით პლატფორმას, სადაც ჩვენ ვქნით ამ ხიდს, ამ შემთხვევაში ხელისუფლებას ბანკებსა და იმ ჯგუფებს შორის, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ. ჩვენ მე პირადად მხარს ვუჭერ იმას, რომ ეს ტექნოლოგია უკვე დღევანდელი მოცემულობაა და ეს უნდა მოხდეს. იმის მიუხედავად, რომ რაც მე ცოტა ხნის წინ თქვი, შტაბ-ეჭილება იქნება, რომ ბანკები არ არიან კარგად გარკვეული ამ სფეროში. მე დარწმუნებული ვარ, იქიდან გამომდინარე Liberty არის ჩართული, იგივე TBC, იგივე საქართველოს ბანკის გარკვეული ჯგუფები, ბუნებრივი ამზადებენ გარკვეულ არახმაურებენ ამას, მაგრამ ამზადებენ გარკვეულ ნიადაგს ამ ტრანსფორმირებისთვის. შეუძლებელია კომპანია, რომელიც ფლობს ამხელა აქტივებს, არ ფიქრობდეს იმაზე, რომ დაიცვას თქვათ ხვალზე თავისი ბიზნესი ამ ცვლილებებისგან, ხო? ამ გულისხმობ პირიქით მოახდინოს ადაპტირება და არ ჩამორჩეს ინოვაციებს და არ დაიკარგოს ბაზრიდან. და ერთადერთი კითხვა მე ალბათ ენდრიუსთან მექნება. The final question. When we speak about the technology, this technology must be unregulated or it's unregulated, but at the same time we ask authorities to regulate the system. So what's the logic? Well, Spotcoin operates currently an over-the-counter desk, and we, in anticipation of regulatory oversight from Georgia, we hired the AML and KYC trainer from the National Bank of Georgia. I think that national government has a right and a will to protect its citizens from terrorism, child molesters, from illegal activity, from drug activity. This authority is given to the government by its people, and cryptocurrency doesn't exist in some vacuum whereby those rules and laws do not exist. So we at Spotcoin believe we're quite concerned that we need to work with government in order to maintain and operate good, clean, regulatory oversight. So we're doing that directly with Parliament. We're doing that directly with the National Bank of Georgia, and in anticipation of this working group with the Ministry of Economy. So that's my personal position. Thank you for your participation.
და ნუ ალბათ დასასრულს ხო ანუ როგორც ვთქვით ჩვენ ვცდილობთ ვიყოთ გარკვეულწილად წარმომადგენელი სხვადასხვა სექტორის ანუ ამ შემთხვევაში თქვენი სექტორი არ არის ფართე წარმომადგენელი საქართველოში ამის მიუხედავად ჩვენ გთავაზობთ მუდმივად გარკვეულწილად თქვენი ინტერესების გამოხატვას იგივე ის იქნება არ ვიცი შეიძლება იყოს ეს სტატიების სახით შეიძლება რაღაც საგამართლებლო ვიდეოების სახით ანუ ჩვენ შეგვიძლია ამის გაკეთება რომ გარკვეული საკითხები წინ წამოვწიოთ თქვენ სასარგებლოდ ამიტომ თქვენგანაც ჩვენ რა თქმა უნდა ველოდებით მეტ აქტიურობას ანუ ტექნოლოგიების მხარეს გულისხმობთ ამ შემთხვევაში და მხარს გვიჭერთ რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ წეგანდელ თემას მინდა დავუბრუნდე რეგულაციასთან დაკავშირებით რომ საკითხები იყოს მკვეთრად დაყენებული და ჩვენ ვიცოდეთ ანუ ზოგადად ყველა მხარე მიცოდეს რა საკითხის გადაწყვეტა უწევს მას იმიტომ მე არ დაგიმალავთ ჩვენც გვაქვს ასეთი მომენტები რომ როცა ჩვენ მივმართავთ ეროვნულ ბანკს ანუ თქვა კონკრეტულად სხვა ბანკს მათ ეხლა აქვთ ეს სტრატეგია რომ არის საუბრობთ მაგრამ როგორც მე გითხარით ეს სტრატეგია არ ნიშნავს იმას რომ ისინი ამაზე არ ფიქრობენ უბრალოდ ამ ეტაპზე არ ახმაურებენ გარკვეულწილად რაღაც წეგან სწორედ აღნიშნეთ ამ შემთხვევაში რა სტილში ფიქრობენ ამ ყველაფერზე უყურებენ ამ ყველაფერს როგორც კონკურენტს და შესაბამისად ცდილობენ თავიანთი პროდუქტის განვითარებას თუ პირდაპირ ახდენენ ადაპტირებას თავიანთ პროდუქტზე ამ შემთხვევაში ამ ტექნოლოგიის ტექნოლოგიას მრავალმხრივი გამოყენება შეიძლება ჰქონდეს თუ გინდ საბანკო სექტორში მაგრამ რა ალოგიკურია ამ შემთხვევაში საბანკო სექტორისა და ბლოკჩეინ ტექნოლოგიის მიქსი. ალოგიკურია გამომდინარე distributed ledger, რაც ხშირად შეგვხვდა დღეს ამ ტერმინის გამო არის მხოლოდ არალოგიკური. არალოგიკურია გამომდინარე იქიდან, რომ რეალურად ვებ სივრცემ განიცადა ტრანსფორმირება ვებ 2.0-დან გადავედით ვებ 3.0-ზე ამ შემთხვევაში და ბაზარზე გვაქვს უამრავი მაგალითი ამ ტექნოლოგიის გამოყენებისა. გამომდინარე აქედან ქართულ მომხმარებელს IC-Coin-ის საშუალებით ზუსტად ამას ვთავაზობთ. ქართულ რეალობაზე, ზუსტად ქართულ ფინანსურ მდგომარეობაზე მორგებულ პროექტს ვთავაზობთ. ქართულ მომხმარებელს საშუალება აქვს ნებისმიერ ქართულ მომხმარებელს ვენჩერული კაპიტალის პრინციპით საკუთარი ბიზნეს პროექტისთვის მიიღოს დაფინანსება. ცხადია ბანკებისთვის დაფინანსების თვალსაზრისით პირველ ეტაპზე კონკურენტული აღქმა მსგავსი ნებისმიერი ინსტიტუტისა გამომდინარე იქიდან რომ ზუსტად ბიზნეს სესხები ერთ-ერთი პროდუქტია საბანკო მაგრამ ალტერნატივა ქვეყანაში აუცილებლად უნდა არსებობდეს კაპიტალის ბაზარი აუცილებლად უნდა არსებობდეს რასაც ვემსახურებით ჩვენ ვცდილობთ ამ ბაზრის განვითარებას დიდი მადლობა და აი ბოლო კითხვა მინდა თქვა თქვენ ხელფასს ხო ღებულობთ ბუნებრივია და თქვენ რო ხელფასი მიიღოთ არა ლარში არამედ კრიპტოვალუტაში აი რომელ ვალუტაში მიიღებთ თქვენ ამ ხელფასს Probably preferably in Bitcoin because it is most liquid. ამასთან დაკავშირებითაც კარგია მარკეტინგული სვლა გამომდის ამის დემონსტრირება, მაგრამ აუცილებლად უნდა აღვნიშნო. რეალურად ჩვენ კომპანიაში დასაქმებული ადამიანები ანაზღაურებას მათ მიერ გაწეული სამუშაოსთვის იღებენ IC-Coin-ში. ეს მე მგონი სამაგალითოა და საკმაოდ ასე რომ ვთქვათ, კარგი ნაბიჯი არის ამ მიმართულებით. არ ყვიდით იმას, რასაც არ ვაღიარებთ ჩვენ. ზუსტად იმას ვაწვდით საზოგადოებას, რაც ჩვენთვის ღირებულია, რასაც აქვს ღირებულება. თუ ჩვენ არ გვიჯერა საკუთარი პროექტის, შესაბამისად არც ერთ მომხმარებელს არ ექნება იმის განცდა, რომ ამ მიმართულებით შეიძლება რაიმე სახის ნდობა გაუჩნდეს.